ნანუკა ჟორჟოლიანის ფონდთან დაკავშირებით მინდა ორიოდე სიტყვა დავაფიქსირო. ფონდის დახურვის შემდეგ ჟორჟოლიანმა გამოაქვეყნა ვიდეო მიმართვა და აგვიხსნა თუ რას ემსახურებოდა ეს ფონდი. ამ ფონდში ჩვეულებრივი მოქალაქეებიო, ქართველებიო, ემიგრანტებიო ფულს რიცხავდნენ იმისთვის, რომ შემდგომ გაჭირებულ ადამიანებს დავხმარებოდითო და სახელმწიფო ძალიან დიდი ზიანი მიაყენა ამ ფონდის დახურვითო ქართველ საზოგადოებასო. მოდი რეალობას ჩავხედოთ ჩემო ძვირფასებო თვალებში. არანაირი საქველმოქმედო ფონდი ეს არ იყო. მე პირადად ძალიან მიყვარს რომ ნანუკა ჟორჟოლიანი ციხეში არ ზის და ასე ქუჩაში ჩვეულებრივ გადაადგილდება და საკუთარ თავს იმის უფლებას აძლევს, რომ რაღაცა აზრები დააფიქსიროს ამ ფონდთან დაკავშირებით ასე უსირცხვილოდ, იმიტომ რომ ძალიან კარგად გვახსოვს, მანამდე რა ვიდეო მიმართვები ქონდა ამ ადამიანს ჩაწერილი. ანუ ახალგაზრდებს უბიძგებდა ვანდალური ქმედებებისკენ, რუსთაველის ცეცხლის ალში მოხვევისკენ, ქვების სროლისკენ, მოლოტოვის კოქტეილების სროლისკენ და იმით ამშვიდებდა ამ ბავშვებს, რომ თუ თქვენ ციხეში დაგიჭერენ, მე მაქვს ფონდი, რომლითაც შემიძლია რომ თქვენი ჯარიმები გადავიხადო. თუ რაღაცას დაგაჯარიმე, ანუ ფაქტიურად კრიმინალს უწყობდა ხელს და კრიმინალს აფინანსებდა ამ ფონდით. მე უბრალოდ არ მესმის ერთი რაღაცა. კიდევ კარგი რომ არსებობს ინტერნეტი ვართ 21 საუკუნეში და მე თუ აქ რაღაცა ვიდეოს დავდებ და შემდეგ მომინდება რომ ეს ვიდეო წავშალო, ინტერნეტიდან ბოლომდე არასდროს არაფერი არ ქრება და მით უმეტეს ნანუკა ჟორჟოლიანის კალიბრის მქონე ადამიანმა თითოეული სიტყვა უნდა აკონტროლოს, როდესაც მედიაში გამოვა და რაღაცა სიტყვის. იმიტომ რომ არსებობს ვიდეო, სადაც ნანუკა ჟორჟოლიანი ასე ძალიან რო უყვარს ქართველი ერი და თავისი ქართული ახალგაზრდობა გამოდის და ამბობს, რომ თუ მიხეილ სააკაშვილს რამე დაემართება და ცუდად გახდება, რაში მაინტერესებს მე, ვინმე ქართველი, რაში მაინტერესებს მე, ქართული მიწა, ყველა ჯანდაბაშიც წასულყართო თუ მიხეილ სააკაშვილს რამე დაემართებაო. ჩემთვის ეგ არის პირველი ადამიანიო. შეგიძლიათ მოიძიოთ, აუცილებლად ნებისმიერ სოციალურ ქსელში შეგიძლიათ, რომ ეს ვიდეო მიმართვა არა. ერთ ტელევიზიაში ისაუბრა ამაზე. თუ მე ვიპოვე, აუცილებლად სტორიზე დავდებ და ყველას გაჩვენებთ. გონსმოეგეთ ახალგაზრდებო და ძალიან გთხოვთ, აი ამ ოპოზიციურ ტელევიზიებს და ოპოზიციის მიმდევარ საზოგადოებას ასე გულმოდგინეთ, ნუ უსმენთ და ცოტა სხვაგანაც გაიხედეთ და ეცადეთ, რომ ორივე მხრისა მოისმინოთ ხოლმე, რომ რაღაცა დასკვნები გამოიტანოთ.